სამგორის რაიონის გამგებელმა, რომელმაც სოციალურ ქსელში რუსთაველის გამზირზე გუშინ შეკრებილი მოქალაქები შეურაცხმყოფელები ეტეტებით მოიხსენია, განმარტება გააკეთა და თქვა, რომ მან პოსტი ფეისბუქში მხოლოდ მისი მეგობრებისთვის დაწერა, მას არავისთვის შეურაცხყოფა არ მიუყენებია და თუ კი ვინმე ასე მიიჩნია, ის ახსნა განმარტებისთვის მზად არის. საკრებულოს ოპოზიცია მისი პასუხისმგებლობის დაყენებას ითხოვს, რასაც თვითმართველი უმრავლესობა არ იზიარებს. ვინ ჩათვალა რომ მე მას შეურაცხყოფა მივაყენე, დიდი სიამოვნებით შევხვდები და მას დაველაპარაკები და თუ ჩათვლის შეურაცხყოფილად თავს, მე მას ბოდიშს მოუხდი. მე ვარ ჩვეულებრივი მოქალაქე ამ ქვეყნის, ჩვეულებრივი მოქალაქე ვარ. როცა ვარ სამსახურში ვარ საჯარო მოხელე, როცა სამსახურში არა ვარ, მე არა ვარ საჯარო მოხელე. მე ჩავთვალე, რომ ჩემი ფეისბუქ ჯგუფი იყო დახურული, როცა განახე, რომ ეს არის უკვე საზოგადოებაზე გავიდა, რომელიც ჩემთვის მოულოდნელი იყო, იმიტომ რომ არ იყო განკუთვნილი საზოგადოებისთვის და არ იყო პოლიტიკური პლატფორმა, ამიტომაც დავწავშალე. მე შეიძლება არ მომეწონა ეს განცხადება, ვიღაცა შეიძლება მოეწონა. ეს მისი პირადი სივრცეა და თავის პირად სივრცეში ადამიანი რასაც უნდა იმას დაწერს, შეიძლება ჩემთვის არ იყო მოსაწონი, თუმცა ამ ქვეყანაში სიტყვის და გამოხატვის თავისუფლება არის დაცული უმაღლეს დონეზე. ჩვენ ეს მოვახერხეთ 2012 წელს, როდესაც ხელისუფლების სრულება მოხდა ქვეყანაში, სიტყვის და გამოხატვის თავისუფლება ყოველთვის არის უმაღლეს დონეზე აყვანილი. სამგორის რაიონის გამგებლის სოციალურ ქსელში განთავსებულმა სამარცხვინო განცხადებამ ერთი მხრივ გვაჩვენა, რომ ეს ხალხი დაცლილია მორალისაგან, ასევე მერიის მაღალჩინოსნის სულიკო კედელაშვილის მხრიდან სოციალურ ქსელში უზრდელი გამოხდომაც სწორედ ამის ნიშანია. დაუყოვნებლივ, კახა კალაძემ და თბილისის საკრებულოს ქართული ოცნების უმრავლესობამ ჯაროთ დაგმონ სამხარაძისა და კედელაშვილის განცხადებები და გაემიჯნონ მათ. ასევე საჯაროდ მოიხადონ ბოდიში ორივე მაღალჩინოსანმა მოქალაქეების მიმართ და დაუყოვნებლივ გათავისუფლდნენ დაკავებული თანამდებობიდან. ჩვენ ხედავთ, რომ ძალიან ბევრი ადამიანი იყო მსული გუშინდელ აქციაზე, მათ შორის ის ადამიანები, რომლებიც არ იყვნენ პოლიტიკურად აქტიურები აქამდე, ჩვენი მხარდამჭერები, ჩვენი ნაცნობები, ისეთ ადამიანები, რომლებიც საერთოდ არ არიან შეიძლება ოპოზიციის მხარდამჭერები, მაგრამ ამ ადამიანებს აქვს თავის ლეგიტიმური უფლება გამოხატონ თავის პოზიცია, თავის თავაცხადია და ჩვენც, რა თქმა უნდა, თავის თავაცხადია ვიზიარებთ იმ პოზიციას, რომ ჩვენ მივდივართ ევროპისკენ და ქართული სისტემა ყველაფერს გააკეთებს ამისთვის. ადამიანებს პირად გვერდზე შეუძლიათ დაწერო თავის მოსაზრებები გამოხატონ, ამისთვის არავინ არ ინჟება ჩვენ ქვეყანაში. მე არ ვიზიარებ ამ ტიპის, ასე ვთქვათ, მიმართებას.